გამარჯობა, ეს არის Nitecore-ს ტენოდი ფანარი. მოდელი არის HC65UHE. აი ესეთი არის მაქსიმალური განათება, ეს არის 2000 ლუმენი. რაც შეეხება ფანარს, მოყვება ინსტრუქცია, ასევე მოყვება სახელი და გვარი, ესეთი კარგი кейსი მოყვება, რომელიც დაზიანებისგან ძალიან დაიცავს, ასევე მოყვება USB Type-C. აი ეს არის და მოყვება თავის დამატებითი აქსესუარი, იმისთვის რომ თავი უკეთესად მოთავს, ან თავზე უკეთესად მოთავსდეს ფანარი. რაც შეეხება თვითონ მოდელს, მეტალის კორპუსი აქვს, ელემენტი მოყვება, რომელიც იტანება აი აქედან, გვერდით აქვს. ელემენტი არის მოთავსებული აი ამ ნაწილში, ახლა მოხსნით და გაჩვენებთ. ეს ელემენტი არის 4000 მAh-იანი, ელემენტი იგივეა, რაც მეორე მსგავსი მოდელისა, მეორე მოდელი ეს არის HC60. ამ მოდელს ელემენტი ერთი და იგივე აქვს. აი ესეთი, აქ წერია მოდელი, ინახეთ, აი ეს. ვათავსებთ იგივენაირად. და ახლა გაჩვენებთ დეტალურად რეჟიმებს. პირველ რიგში გეტყვით, რომ ამ მოდელის წონა არის 152 გრამი. და ამის ელემენტიც იგივეა 18650, თუმცა ჩვეულებრივი 18650-ისგან ძალიან განსხვავდება იმით, რომ ბევრად უკეთესი ხარისხია, ბევრად დიდხანს გაძლებს და მოკლედ ბევრად უფრო კარგი ელემენტი არის ეს, ვიდრე ჩვეულებრივი 18650. Ну, რა თქმა უნდა, კარგი ხარისხი, ეკაც კარგი ხარისხია და ჩვეულებრივად შეიძლება ამის ნაცვლად სხვა მოვათავსოთ. ამ მოდელს აქვს განათების 11 რეჟიმი, აი ამ მოდელისგან განსხვავებით HC60 ამ მოდელს აქვს განათების 10 რეჟიმი და მისი მაქსიმალური ლუმენი არის 1600. ხოლო აი ამ მოდელის HC65 ეს არის სულ რაღაც 2000 ლუმენი, რაც იმას ნიშნავს, რომ ბევრად უფრო შორშეუძლია განათება ვიდრე წინა მოდელს. უნდა ვიფიქროთ, უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არის უფრო გაუმჯობესებული მოდელი. აი ესეთი. განათებების ჩართვა-გამართვა იგივენაირად ხდება წინა მოდელის მსგავსად. აი აქედან ორი ღილაკი აქვს, ერთი ჩართვა-გამართვა და მაგალითად სიმკვეთრის განათების ცვლილება, მეორე ღილაკი ეს არის რეჟიმების ცვლილება. თუ დიდხანს დავაწვევით, ჩაირთვება ესეთი განათება, აი ესე ვაწვევით აი ამ ღილაკს და ის უბრალოდ იცვლის სიმკვეთრეს. თუ დავაწვევით, ისევ მოუწ შეიცვლის, გახდება ესეთი განათება, ნახეთ, ყველა ეს ნათურა კი აღარ ანათებს, არამედ შუაში დამატებითი ნათურები. აი ეს. თუ კიდევ დავაწვევით მოუწ, ჩაირთვება ესეთი წითელი განათება. აქ სამი რეჟიმი აქვს წითელს. აქ არის 2000 ლუმენი, ეს არის მაქსიმალური, როცა ყველა ნათურას იყენებს. აი ნახეთ, ეს არის მაქსიმალური 2000. ისე თუ შევცვლით, ჩვეულებრივად გამოვიყენებთ სხვა დანარჩენს, აქ უფრო დაბალი ლუმენობა არის გამოკვეთილი. თუ დიდხანს დავაწვევით, გაიჩება, თუ ორივე ღილაკს ერთდროულად დავაწვევით, ჩაირთვება ესეთი რეჟიმი. ერთი დაჭერა, ერთი პატარა განათება არის. აი ესეთი. თუ ამ რეჟიმის გათიშვა გვინდა, იგივენაირად ვაწვევით და ჩვეულებრივად გადავალთ სხვა რეჟიმზე. ეს რეჟიმების ცვლილება მსგავსია წინა მოდელისა, უბრალოდ როგორც გითხარით, განსხვავება არის ის, რომ მოკლედ ამას ბევრად მეტი სიმძლავრე აქვს განათების, ბევრად უფრო შორსაც გაანათებს და მისი სხივებიც ბევრად უფრო განსხვავდება, ასევე ის, რომ ერთ რეჟიმით მეტი აქვს და წონა, ზომა დაახლოებით ერთმანეთის მსგავსია. აქსესუარებიც რაც მოყვება, ანალოგია ერთმანეთის. თუმცა მთავარი განსხვავება რაც არის, ის ბევრ ამას წყვეტს და ეს მოდელი, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო გაუმჯობესებულია წინა HC65 მოდელისგან. ეხლა რო გავჩვიოთ, იგივენაირად აქ დიდხანს ვაწვევით და ფანარი გაითიშება. სულ ეს არის, მადლობა. თუ რამე კითხვა გექნებათ, მოგწერეთ.